მოგესალმებით, მე ვარ ნინო ელბაკიძე, აზროვნების აკადემიის საკვირაო სკოლის პედაგოგი, ფსიქოლოგი, წარმოგიდგენთ აზროვნების აკადემიის საკვირაო სკოლის ფარგლებში დაგეგმილი შეხვედრების მიზანს ფსიქოლოგიის მიმართულებით. ბოლოდროინდელი კვლევების თუ ცალკეული ადამიანების გამოცდილებაზე დაკვირვების საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აკადემიური განათლება არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანი იყოს კარგად, მისი ემოციური კეთილდღეობისთვის. ფსიქოლოგის მოზარდთან შეხვედრის მიზანია დაეხმაროს მოზარდს აზროვნების იმ სტილის განვითარებაში და იმ უნარების განვითარებაში, რაც მიმართულია პიროვნული ზრდისა და ემოციური თვითრეგულაციის განვითარებისკენ. რაც გულისხმობს პირველ რიგში შევძლო ვიყო კარგად, დავეხმარო საკუთარ თავს და ამავდროულად გამიჩნდეს სურვილი გავითვალისწინო სხვა და საჭიროებისამებრ დავეხმარო სხვებს. მაგალითად, ვიპოვო საკუთარი საყრდენი, ღირებულებები, დავინახო საკუთარი არსებობის საზრისი, საკუთარი არსებობის ღირებულება, შევხედო საკუთარ თავს ემოციურ სიტუაციებში თვითრეფლექსიის ლინზიდან, დავეხმარო საკუთარ თავს ზრდაში და შევძლო მადლიერება. ეს სფეროები და საკითხებია არა აკადემიური ენით რომ ვთქვათ, ძალიან რთულია მათი დაგემოვნება, თუ რეალური მოსინჯვა არ მოხდა. შესაბამისად, პროგრამა ითვალისწინებს ჯგუფის წევრების ინტერაქტიულ ჩართულობას, ის ეყრდნობა მოზარდთა არაფორმალური განათლების პრინციპებს, ასევე ეყრდნობა ფსიქოლოგიის სხვადასხვა, როგორც მეცნიერების სხვადასხვა მიმართულებებს, ცდილობს გაერთიანოს ისინი. პროცესთან სდევს ორი საკვანძო მიზანი განვითარებისთვის: სანდო და მოზარდის ინტერესის გამომწვევი, მოზარდისთვის სასიამოვნო, შესაბამისად მისი მთლიან პიროვნული ჩართულობის გამომწვევი გარემოს შექმნა. რახან მშობელი ბავშვისთვის, მოზარდისთვის მნიშვნელოვანი ფიგურაა, საჭიროა მისი მნიშვნელობა შენარჩუნებული იყოს ყველა იმ ადამიანის შემთხვევაში, რომელიც ჩართულია მოზარდის განვითარების პროცესში. უკვე ნაცნობ და ახალ საინტერესო ადამიანებს ურთიერთგანვითარების პროცესში ჩართულობისთვის.